სულ მალე ეს ადგილი უამრავ სტუმარს მიიღებს. ძალიან მალე ამ სივრცეში კვლავ იქნება მეგობრული შეხვედრები, საქმიანი შეკრებები, პაემანი თუ ხელის თხოვნა. მაგრამ მთავარია ახლა ვიცოდეთ, თუ რამდენად უსაფრთხოდ და დაცულად იგრძნობს თავს აქ მოსული სტუმარი. ჩვენ, ელექსირის გუნდი, მზად ვართ მხარი დავუჭიროთ სტუმარ მასპინძლობის სექტორს და ჩვენს ეკომეგობრულ მრავალფეროვან პროდუქციასთან ერთად შემოგთავაზოთ სპეციალურად კვების ობიექტებისთვის შექმნილი უნივერსალური ხსნარი, ჰორეკა და სახლის დეზინფექტანტი. ელექსირი ჰორეკა და სახლის დეზინფექტანტი არის ეკოლოგიურად სუფთა ბიო-სადეზინფექციო საშუალება, რეგისტრირებული ჯანდაცვის სამინისტროს და დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ცენტრის მიერ. ელექსირის პროდუქტები შეტანილია ევროკავშირის ქიმიური სააგენტოს ბიოციდთა ნუსხაში, ხოლო ელექსირი ჰორეკა და სახლის დეზინფექტანტი თავსებადია საკვებთან. მისი გამოყენება შეიძლება როგორც ხილისა და ბოსტნეულის დასამუშავებლად, ასევე საკვების, მოსამზადებელი მაგიდის, ინვენტარის და ჭურჭლის სადეზინფექციოდ. სამზარეულოს დალაგება დასუფთავებას სპეციალური წესი აქვს, რომლის ზედმიწევნით დაცვა უმნიშვნელოვანესია. ელექსირის ბიო-სადეზინფექციო საშუალებები კი შესანიშნავად პასუხობს გამოწვევებს. ქართულ რეალობაში იშვიათად თუ მოიპოვება ადგილობრივი წარმოების პროდუქტი, რომელსაც არ აქვს ტოქსიკურ ქიმიური შემადგენლობა. დიდი მადლობა ტიფანი ბარს და ტერასას მასპინძლობისთვის. ჩვენ წარმატებას ვუსურვებთ საქართველოში არსებულ ყველა რესტორანს, კაფესა თუ ბარს და გთავაზობთ ელექსირის ეკომეგობრულ ბიო-სადეზინფექციო საშუალებებს. დეზინფექტანტებს ხელისა და სხეულისთვის, ჰაერისა და ზედაპირებისთვის, სასმელი წყლისა და სისტემებისთვის, ასევე დეზობარიერებისთვის და ასე შემდეგ.